ჩვენ რაჭველები ძალიან მაგარი ხალხი ვართ. ჩვენ გავაგზავნეთ ჭიათურაში საცხერის მწერალთა გაერთიანების წარმომადგენლად ჩვენი ადამიანები და ახაც ჩამოუხსევია, ხედავ? ჭიათურაში გავაგზავნეთ რაჭველი საცხერის მწერალთა გაერთიანების წარმომადგენლად და ახაც მომბრძანა გალბატონი იზას ხირტლაძე. ხო? მეტო არის ინჯება საჩუქარ ტბილი და მაინც ფრთხილო იმერეთიდან სტუმრად მოსულმა არ შევირცხვენო მშობელთან პირი უდიდესი მოწიწებით და სიყვარულით მოგესალმებით აქ ყოფ სტუმარ მასპინძელს და მადლობ უფასო მაქს პატივი ამ ღირსახსოვან დღეს წარმოადგენდე ჭიათურა საჩხერის მწერალთა გაერთიანებას. ეს კი იმითაა გამოწვეული, რომ შავის ამ ულამაზეს ხეობაში